მოდიო, გაურეცხოთო, მანქანა გაურეცხოთო, მოტო გაურეცხოთო და ამინ შეხედეთ. სტორმი უნდა დაიწყოს. და აჩვენებს, რომ ერთი კვირა შტორმია. კაი, მე მიწისქვეშ დავაყენებ ჩემ ბოვს და. გინდა? ტიბიში. გადგინა. უფასოდ მე მგონი ვერა, ხო? ბარათს იღებენ, თუ რა და? დავახურდაო. ბიჭო, რა დავდო, გაიყედეს ამი იქ. აკსა გეუნები, აი ხა გაწინდება მალე უკვე, გიჩვენებს. კარტო, როდესაც ანტრე პრეზიდენტი კიდაა. ვიცხავეთ, ჩანგალი კიო, კარტო ძევსო და აბორიგენი ხარ ჩვენ მზი. ზეზვა და მზია ხარ. ქისტავს ხო უყურებ რა, არც მუკბანკი და აღარსებსო ჭამს. მე რომ მიყურებ რა მოგივა თვითონ. აუ, არა და გემრიელია ძენან. შეიძლება ჩემი აზრი დავაფიქსირო თქვენს ვლოგში? დავაი. მოკლედ, გიორგი ვარდოსანიძის მაყურებელო. ჩემი აზრით რაც გუთხარი მე უკვე ბატონ გიორგის ძალიან ბევრს ბილდს იტყობს ვლოგებში. ეს თრჩევა მივეცი რომ ცოტა მოუკელი მეთქი. თუ უფრო მეტი მაყურებელი გეყოლება თქო, მაგრამ რა მიპასუხებ? რა მიპასუხა? აი ეს დაიკვირდა თქო. ერთი თვე ეყენა მანქანა და მოკვდა. და კარში ძლივს იქნებ და იქოქოს. ტატუ მასტერთან უნდა წავიდე. ტატუს კისრის ესკიზები უნდა გავაკეთო განახლდა. ტატუ მასტერ. რა გინდა? ხოი იყო სამსონი ვაფშე მყარი, აუ ჩაბოსული ხავი. როგორ ჩაჭეკი სახში? და მოდა ხანდახან დაიკახოთ მაგათო. შეღა მაგალდი ხა კიდე. ჩემი აკუმულატორი მკვდარია, ასე აღმოჩნდა. ალბათ მომიწევს ამოღება ან დავატენინებ ან გადავაგდებ და მომიწევს ახალი ვიყიდო. მაგრამ მუსტანგი მაჩუქეს მითხრეს რომ ჯანდაბა შენ ისე იწვალეო რომ აიღე მუსტანგია და მიადგიო. მეც ავიღე და მივადგი. კარჩე ხა წავალთ ჩემს ძირძველ ბრატთან ტატუ მასტერთან. ა ნოდო ჯონი კიძესთან და რაღაცა ესკის მოვსინჯავთ რა. ნუ რა კარგად მოგყვება მანქანას. მართალია მგონია რომ იმაში ვიზიარ თოი ბოქსში იმის მე. თოი ბოქს საზავარტლოს რიპები, თოი ბოქს ერთი შეკრა ჭიპები, თოი ბოქს დაჩირული ლეკები. გეჩხარებოდა ხოლმე. და ის თავში რა მეზე. აიცა. მერე თუ კიდე ჩემს ფაკაცს ამირჩე. მე ჯოჯოხეთში გავია. ჯოჯოხეთში. ნადეს კი გამოდის რა სიტყვით. ნამდვილი ჯოჯოხე და კიდე ნახევარი ერთი გასაკეთებელია და მე ეს არის ჩამოსაყარი, მაგრამ ეს სხვა დღეს მაგრამ ეს კიდე დარჩენილია. ვაიმე როგორ მეტკინა. აღიარე რომ მაგრად გისწორდება. იოს. ჩაგაფთხილე ძმო. არა, ის არის წარე, ბიჭო, ის ქელინებს, რა ქვია თუ. ხო გაფთხილე. არა და გამორთხია, უთხარი რომ დამეძრავეთ კიდე. აი, შენი დედა კი მოგეთ, შენი დედა, შენ მოგიწნავ, სადაც დაგიჭერთ, შენი დედა კი მოგეთ, არა სადაცა, შეყლეო, შე არაკაცო, შეყლეო. ეს არ უთხრა. ეს არ უთხრა, უბრალოდ უთხრა რომ ვიზარჩიო, მე ვიდექი აქ შენამდე. ყველაფერს აკეთებს ადგილზე და ხახა გამოვთავს იმას რა.
თამარ და იცინებს ეგრევე საჭი. აი, რა ხო. დაგიდა, ბიჭო. ეს იღებს ხა? არ ვიცი, ხო. გააჩი მე ვიდე რა. არა, 21 წამი, ვიცი, ჩამო. არ იღებს, არ იღებს, არა, ვсё გამორთო გამედა ოპერატორი. ტვინი ხო არ მოტყანი? შენ სხვა რომ მიტყანი ტვინი? რატაზი ხარ სათვალეებით, რა თამაშობ სათვალე? ეს ხედა? რა ქვია თამაში? აზი. აი გერა გასხმევინეს ტვინი როგორც. ანუ კარო, ანუ კარო. ის არ მოკდა რა გერდა ის. მოგესალმებით, ეს არის ბაღი მორწყვაშვილი. ეხლა განახევთ საწყისებსა, როგორ უნდა გავაკეთოთ საწყისები. ყველა ბაღში როგორ შეიძლება მოვლა, როგორ უნდა მორწყას, როგორ უნდა აჩვენოთ და ყველანაირი დეტალი ყველაფრისა. ამიტომ ხო ხედავთ. ეს არის მამაპაპისეული, აკა პაპაჩემი ჯვამდა, იქა მამაჩემი არ ჯვამდა, იქ ასე რა და მაგრამ ისე აკა ჯვამდა მამაჩემი. ყველა ყველაფერი არ სულ გაჟღენთილი არის პაპაჩემისა და მამაჩემისა. მე მიგძალავდი მოჭმას, იმიტომ რომ ფაყარათი მქონდა და არ შეიძლება და შეიძლება და შეიძლება და სხვანაირად მიწას გავაფოჭე. მიწა როგორ მოწდება? ანუ მიწას ვიღებთ ესე. მიწას ასე ვიღებთ. ანუ ხო ხედავთ? ეხლა შევავწვევინე მომას მარტივად. ას საუნდტრეკებია ანარქიაში. და არ გწყო დინამიკები ეს. ზონა ეს მომენტი მაგონებს Jesus Christ Superstar ანახია კონცერტი. აა მიუზიკლი? ხო. აი იუდას ხმას მაგონებს, იუდას რო თამაშობს რა ფერადგანიანი. ფებიც ისევ და ისევ სოფელ ფამფალეთში და მე მინდა ვილაპარაკო ნამდვილ სოფლის ტუალეტზე. ქალაქში მიჩვეული ხართ რომ ისეთ კუთხით აჯვამთ რომ ვივის საშიშროება არ არის რომ ფეხზე დაიჯვათ, ანუ აქ სხვაობში სპასტილია, ანუ მე რა მევიგონი ახლა სოფელში იყო დირკაი, სადაც წელი სოფელი ვჯვავდი ფამფალეთელები ჩამოდიოდნენ ის საწრაც ქონდა და აქანი აჯვავდნენ ხო და ფეხები ეღლებოდა ხალმუხზე დაიჯვავდა, ვიღაცა ხალმუხის კუნძზე დაიჯვავდა, აქ თუ დაიჯვა ცხელია ძალიან ძალიან აქან. ანუ ვეთქი მაგაზე და მაგაზე ვიდეო უნდა ვეთქი მაგაზე ვიდეო და ავიღე სიმოსკამი, ავიღე სიმოსკამი, ავიღე და გავხრიტე სიმოსკამი. შანსი არა ფეხზე სიმოსკამი ვერ დაიჯო. განახეთ ეს რა კაკარად ვეჭირო და შევარ განახეთ. ანუ მე ზე შეძიხარ სიმონესე გაიხსნი, სიმონესე გაიხსნი. ეს გაიხსნი ხა ამაშა და აი მოკლე როგორ აჯო. ჩაკლაპე. ექსო. ო ტეხას რომ აყურებელი ვერ ხდება ახლა. რა ჯერ მოხდებოდა რა. შუტკარი ეგეთი რომ თვარიან ეგეთი ქალები რომ წარმოვიდგეთ ესე. მუსიკი ქალები რომ არის სექსის დროს როგორ ყვირია და უცებრო გესმის. აი! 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 და ერთხა იმას მოგაროკებზე რა თქვი? ტრამპი. როგორ? ტრამპი. ტრამპი არა ის მე ობამაში. როცივია და იხდება ზღვა. ვიდი შევარდი რა. გული მაგ ვაშკი. ვაშკულებია. ოსებ. გელსახრელით ამოიყვანს? თუ ბალახი ჯეჯილობსო. ჩოთი. 4x4. 18. ჩო, აზინოში ყოშე. აი რა კაზინო რა გინდა კაზინო. მე 300 ლარი რა. კიდე აგი გეუბნები რა. წავაგებ. წინაზე არ გახსოვს წააგებ ისევ. წავაგებ. აი მეოდები, თუ დამოხარ. რავი, რავი. მე არ გიხშევ, მაგრამ მიდი, ჰა, დაგეოდე. მაინც ვერ მერჩობთ, ვერაფერ, ესე აფერ ახდება. რავი, პრესა არ წააგო, რა, მიდი, ჰა. აქ იქნები თუ წამო. დააქვარ, დააქვარ. მე 300 ლარს ვითამაშებ გამო. აი.
A few moments later. Am deni khna khe 2 saatia gasuli. Ei, moibdi. 1:20 va da. Pitjo. Mos gapsimne, zero spilis tema iko. 20 varis da gamova tsvechi, da. Ну, батюшка, цели. А, стримемзе шемики кинес, ро нахе, ода. Нахе. Да беури вицине, шарас. Мире, као. А, мартла митхар, дагевас, ту ар дагевас. Алло. Эй, როგორ ხარ, ახშო? Ничего, хорошо. Яу, сад да ик. ბათუმში ვარ, რა ჩვენ ყლეზ მაკაცებთან ერთად. ო, მეც საჩი ჩამოვიდი, რა ჩვენ ყლეზ მაკაცებთან ერთად. რა თქვი არა, რა დაიგე რა, ვიცხო მე რა ფცი. აი, აცალი. აცალი. ალა, თქო გაკეთხილი. თქო ეგრემო, ბრო. ალო, ალო. შევიდე დავად, ყლეზენ კიდია, წავედი ამათი კარგი სიმკვრივე, ვაფშე აღარ. ვაფშე აღარ მინდა არაფერი ჩემი. დავედი თბილისში, ესეთი. ეს ადგილი კაცობრიობის თვალისგან დამალული იყო 35000 წელი. სადღაც ახლოს. დაკოპულე. დაგ ბავშვამოს. ბავშვი კი ნაკლიას ხელში. ორიენტაციული ორიენტაციული დისბალანსი აქვს შესაბამისად წოლის მანერა არის სხვაა ხა გასავლი სოფელში როგორ ვაკეთებ თავს გამოფაფულ წამბაკ შევიდე მეგონი არის ალიზან ძიაძღერებული სიამოვნება შესაბამისად ყველანი ვცდილობთ რომ ანუ აი შემოასწროთ როგორ შეიძლება ანუ შეიძლება არ იყოს წყალი მაგრამ აი გაახორცხა გაახორცხა აი ასე იზო ასე აჰა ჩალო მოგიჭა დაჯიშალა კალო შერო ალე კაცო ალე კალო ალე მოგიჭა დაჯიშალა ოღონდ ეს იგი არ უთქვა გუშხარი ქარბატონო არ ვიცოდი თქვენი რეგიონი იყო მომზანდი დადეკი ჩვენ ფამფალათელებს ხან არ ვარ თბილისში ხან არ ვარ ფოდები მახსოვს ო ეგრე არ უთქვა და ეცინა მა